Ama Cuma Mogi sana bir kalaş mı dağla var Sandro'da Didi arta teki bitten teki büründit Vint çam oydardı teki binen mi olur ne Albat kalger de teki bir gavat aret Nu ne kalger arta teki bir gavat aret da Vint kide arta teki kide arist asuli soplep şimdi anı Vazı kalg arta teki bir kalg çam suas vusu ve მე დღეს არ გადავიღებ თამაშს როგორ ხოვიდები ხა თამაშს მაგრამ ანუ let's play from Cyprus და მინდა ვთქვა რაღაც სიახლეები სანამ დავიწყებდი მე დავდებ ვიდეოს ლინკს სადაც ჩემი სახეა ნუ ხო სადაც ჩემი სახეა გამოჩენილი ანუ თქვენ ნახავთ ჩემს სახელს ჩემ თავს ну чемат макацებმა და მეგობრებმა ადამიანებს ვიყავით ნაჭაში მეგობრებო და გადავიდეთ ესეთი ფილმის პონჩში და მისაც ძალიან გაინტერესებს ჩემი სახე მე ფილმი რომ დაიწყება მე ვარ თეთრი მაიკიანი ფილმავარ მეც მაგრამ ფილმის ბოლოში ეწერება იქ სურათი და ჩემი სახე სანდრეს ეხა არქის შესახე გადავიღებ სხვადასხვანაირ ვიდეოებს და რაც ყველაზე მთავარია და ვიდეოში თქვენ შეგეკითხებით თუ რა გადავიღოთ დაწერეთ კომენტარებში რა გადავიღოთ ოღონდ ზოგ თამაში შეიძლება ვერ გადავიღო მაგალითად GTA 5 ვერ გავქაჩაო GTA 4-ს კი გავქაჩაო ჩანს რა არის კი გავქაჩაო GTA 4-ს აი ესეთი რაღაც Far Cry Primals მაგალითად და ესე ძლიერ თამაშებს ვერ გავქაჩაო უშას საშუალოებს ესე 2012 13 წლის თამაშებს გავკაჩავ. კომპიუტერი გაკაჩავს და ფიქრობ GTA 4 გადავიღო. ოღონდ GTA 4 გადავიღო Ghost Town მოდით. Ghost Town მოდი, ვინც იცის რა არის. ხო, კაი, მაგრამ ვინც არის ეს არის. Ghost Town მოდი არის ესეთი ფრიანი GTA 4-ის რუკა იცულება, ანუ მთელი ნიუ-იორკი იცულება და ყენდება რაღაც კუნძული. ну სადაც ფერებია მაგარია, ანუ ესეთი არა GTA 4-ში და მე და არის ბევრი მთები. მთები რაში გჭირდება? ალბათ დასვათ. თები მაშინ გჭირდება რომ თები მაშინ გჭირდება რომ მე გადავიღებ იმეებს, ანუ მანქანის განხილვებს, სხვადასხვა მანქანებს, ანუ ყოველ ვიდეოში სხვადასხვა მანქანები იქნება. და გავაკეთებ test drive-ს და crash test drive-ს. Crash test drive-ის არის მანქანების დამტრევა, თუ როგორ ინგლისურად. GTA 4-ში როგორც იცით, დამტრევები და ეს დაძახებები კარგებია, კარგად აგაკეთებია. დაწერეთ კომენტარებში გადავიღო თუ არა. ძალიან მაინტერესებს თქვენი აზრი. და ერთი წუთით ხმას დაუწევ და დაგიბრუნდით. აი მე ისე დაგიბრუნდით და ხო, რაზე გავჩვენებით რომ გადავიღო თუ არა ესეთი ვიდეოები. კიდევ ვაპირებ სამი პირველ რიგში და სამში ვაპირებ ესეთ რაღაცას. ამას იმიტომ ვაპირებ რომ ჯერ ქართული YouTube-სა აუს კუთხეებით მე არ მინახია ქართული YouTube-ი რომელიც იღებს იმენა let's play-ს ბოდიში დრო კიდე დავაბაუზე და სამკამერა ერა ხო და ვაპირებ ასეთი let's play-ს გადაღებას ანუ ანუ ვინც იცის რუსული არხების სამზე მიხვდება მაგაზე ვაპარავ ამას ვაპირებ ედრებზე. სხვა სერვერებსაც გადავიღე, აუცილებლად გადავიღე. ყველა შემოვა შეუძლია მაგ ქართულ სერვერებს გადავიღე და ედრებზე ვაპირებ ესე. პირველი სერია, მეორე სერია და სხვადასხვა ფრაქციებს მოვიახულე სხვადასხვა განგებში შევარ და თქვენთან ერთად ერთ ვიდეოს ერთ ხელაც არ ვითამაშებ ედრებში, ну, ამას ახალ ვიდეოში მაგ შეიძლება ესე არ მოხდეს. ერთ ვიდეო ერთ ხელაც არ ვითამაშებ ედრებში, ისე რომ ვიდეო არ გადავიღე. და რა დაწერეთ კომენტარებში თუ რა თამაშები გადავიღო და რა ვიცი აბა კარგად